უდესი ანი ხარჯიანი საქმე. Ანუ აგვიხსენ, აი როგორ წავა ეს პროცესი, რას განიხილავს ვანურის სამართალი და შემდეგ რა ხდება. Მოგესალმებით, ქალბატონები და ბატონებო, თქვენ აყურებს მოსალმები. ბატონო ვოთარმა აღნიშნა, რომ ამ საქმის განხილვა ჩვენ ცოტა მოვერიგებით, მაგრამ მე ჩემი აზრს მოგახსენებთ. Სვანური სასამართლო, ამ სვანური სამართალი, სასამართლო არ არსებობს, სამართალი არსებობს. ცნობილია მსოფლიოში ყველაზე ძლიერი სამართალი. ეს იმას ნიშნავს, რომ თანამედროვე სასამართლოს ადვოკატები ყავს, ვექილები ყავს. ის მტყუარ სამართლებს დამნაშავეს, რაც არ უნდა დამნაშავე იყო, მაინც სამართლებს. სვანურ სასამართლოში ასეს არ არის. Mas aşığıdır da gamartus tuvali. Tavis ma vekil ma şeyde ma gamartunos tavisi be. Ay ama şimdi bu gömerops nardi samartali mi doğru? Çitonis tam söyledi. Vince unda vince boyu kana var da nazarane bulma tavis var. Çiton iş sit sipitse ba ona sipitse ba ima şirom simartis pediye. Da hat pirone biz gülüştü sarayın arabalar. Хати маград росцамс და ძალიან როსцамს სვანეთს ხატის ძალა აი ამიტომ აი ძლიერი სასამართლო ხატი ხატი ძლიერდება და ღმერთის რწმენით ძლიერდება ეს სასამართლო ბატონო რამდენი ხანი გრძელდება ეს სვანური სამართლო შეიძლება ეს გაგრძელდეს დავა 5-6 თვე არა და წლობითაც გრძელდება გააჩნია საქმეს სიმძიმეს გააჩნია საქმე იმაშია რომ 10 მარტო ის კი არა, ნუ არის ხალხი, რომელიც რჩეული ხალხია და ყველა მიჩნევს, რომ ესენი მედიატორები არიან, ესე იგი ამ მედიატორებს მედიატორები არიან, მორე ვიქნია მას. მორე მარე. ეს ის მედიატორი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ესენ თვითონ ირჩევენ ეს დაძარალებული და აი თვითონ ირჩევენ სამართალს. თქვენ ამ საქმეს მიიღებდით წარმოებაში? მე ჯერჯერობით ამ საქმეს არ მივიღებდი, თუ მივიღებდი მაგალითად, მაშინ ის ჩვენ თუ გავამართლებდით გიას ის 100%-იანი გამართლებული იქნებოდა. ამ თუ გავამართლებდით 100%-იანი გამართლებული. ფატო არ მიიღებდით ამ საქმეს. იმიტომ რომ ახლა სახელმწიფოს აქვს და რაღაც სახელმწიფო დაჩარეულია მაშინ სასამართლო სვანურ სასამართლო რა უნდა გააკეთოს ჩარეულია. მოიხოვა უდესიანი. საქმე კი ბატონო, მაგრამ საქმე იმაშია რომ სვანურმა სასამართლომ ის თუ გაამართლა მაშინ ის 100%-იანი მართალია. იმიტომ რომ ხარჯიანებს შეუთვლიან, შეგუ მართალი ხარ, აქ უკვე მწერლობაზეა, სიმძიმეზეა საქმე, საქმეს. აქ 24 კაცამდე შეიძლება იყოს ეს. მოსამსაჯულები? საჯულები. 12 ორივე მხრივ. ამ 12 კაცი, აი ეს 12 კაცი დააფიცე, შენ გვერდით ამოიყენე, აქ არის კიდევ მსაჯულების უნაცვლობა და ჩანაცვლება. აი სამი კაცი უნაცვლოა, ეს აუცილებლად უნდა ადანა ერთი კაცი. დანარჩენი ჩაებასრება შეიძლება. აი ანუ ეხა თქვენ რო გაარჩეთ ეს საქმე ხარჯზე ეს ჯერ უნდა დაელოდოთ ესე იგი პროკურატურის გადაწყვეტილებას, ანუ რა განაჩენი დადგება, ანუ გაგვიოთ. არა, პროკურატურის გადაწყვეტილება აუცილებელი არ არის. პროკურატურის გადაწყვეტილება აუცილებელი არ არის, იმიტომ რომ პროკურატურა შეიძლება თყუანი გამართოს, ხანდა შეიძლება მართალი გამართოს. ანუ თქვენ საქმის წარმოებას იწყებთ მაშინ, როდესაც ხარე მოგმართავთ, ხო? ხარე რომ მოგმართავს მიწყებს წარმოებას, მაგრამ ეს წარმოება გრძელდება დღესა და ყოველდღიური საქმე არ არის. ჯერ შუამავლებია, მერე შუამავლების შემდეგ მედიატორები. უკვე მედიატორი სხვა და შუამავალი სხვა არის. ანუ უდესიანმა თქვენ უნდა მოგმართოთ ოფიციალურად და არა იმ განცხადებით, რაც გაარჩიეთ. არა, რა თქმა უნდა, ეს უკვე ოფიციალურად უნდა მომართოს რა, სამ წარმოადგენელები? აა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თვითონ უდესიანი დარწმუნებული თუ არის იმაში, რომ თვითონ მართალია, მაშინ ის აუცილებლად მოითხოვს ამას და იმიტომ რომ ის უდესიანის გულისთვის ხაც არ უნდა გათხარო, თუ ის თყუანი. აი თქვათ მიიღო სვანურმა ჯერ არ მოუხდა ხობოდიში არ მოუხდა ჯერ ბატონო ჯერ არ მოუხდა
აი განიცდა სამმა სამართალმა და გამოიტანა გადაწყვეტილება თქვა უდესიანის თანამონაწილეობაზე ამ საქმეში. სვანურმა ამ შემთხვევაში რა ხდება? შემდეგი პროცედურა რა? ახლა გინოსო მისმინეთ ჩვენთან სვანურ სამართალში თავარი არის და ძირი და ფესვი ის არის და არც იმაში მდგომარეობს რომ ჩვენ ყოველნაირად ვცდილობ შევარიღოთ და ეს მშვიდობიანად დამთავრდა. არც ეს არის მთავარი ეს არის შევარიღოთ და მშვიდობიანად დამთავრდა. სვანურ სამართალში არასოდეს მკვლელობისკენ არ მოუწოდებ ჩვენ არავის. მოუწოდებ ფინანსურად რომ დაეხმაროს ფინანსურად რომ აანაზღაუროს. აი დაზარალებული ვარ ფინანსურად ეს ჩვენის მაგრამ თუ მაინც და მაინც არ დაეთანხმება მაშინ ნებას ვაძლევთ რომ მაშინ ისის. თუ ყოფილა თქვა პრაქტიკაში თუ ქონია თქვენ როგორც მოსამართლეებს რომ ან სოფელი დაატო დაეტოვებინ ოჯახს რა თქმა უნდა ბევრჯერ რაიმის გადაწყვეტილებების მიღება ხდება აი შეიძლება როგორ აი მოახსენოთ ქალბატონო ახლავე მიახსენო საქმე იმაშია რომ მარტო მედიატერები იფიცება. ახლა შეიძლება იურიდიული განათლება არ ქონდათ ამ მედიატორებს, მაგრამ რაც იციან თავისი პრაქტიკით, აქედან გამომდინარე, იმან უნდა ილაპარაკოს სისწორე. რაც მას მიაჩნია სისწორე, ისე უნდა ილაპარაკოს. თუ ამას ის არ ილაპარაკებს, ამაზე ხატს იღებს. ხატს იღებს ისიც, ვინც მე მაფიცებს. ისიც უნდა დავხატო, იმიტომ რომ შენ ჩემი გადაწყვეტილება რო არ მიიღო, მაშინ ხაჯ უნდა დაიფიცო, რომ ჩემი გადაწყვეტილება საბოლოა და არ ეკვირდებარება დანარჩენ არაფერს. ამიტომ თვითონ ისიც იფიცება დაზარალებულიც, რომ კი ბატონო, თქვენ გადაწყვეტილებას მე დავეთანხმები. ამაში თვითონაც უნდა მიიღოს ხატი. მაგრამ ჩემ გადაწყვეტილებას და ჩვენ გადაწყვეტილებას თუ ეს არ დაეთანხმება, მაშინ უწოდება იმას ხატი. ანუ მე როცა საუბრობდი რომ სისხლის აღების ტრადიცია წარსულ ჩაბარდა თქვენ არ დამეთანხმეთ ანუ რა ხდება დღეს ამ და ვიცი შეიძლება იმდენად არ იყოს როგორც უწინა მაგრამ სისხლის სამართალი და ესე აღება სისხლის აღება დღესაც არის იმიტომ რომ სვანებში ძალიან ძვირად ფასობს თავისი სიამაყე და თავისი აი ეს რომ გაეცვლება ხალხი და ხალხი არ შეწყვეს ხალხში შეწყვილი არის ყოველთვის ის, ვისაც სისხლი მართებს და სისხლი არაუმეია. ესე იგი, სისხლი თუ მართებს შენ, ეს უკვე რაღაც მეტყველებს იმაზე, რომ შენ არახარაი. ანუ თენდეთ მოხდება. ნე, მაგრამ ეს უკვე ნაკლებადაა. პარადოქსალური მიქონინათ. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გითხრათ, რომ უწინ იყო ისეთი ამბავი, რომ გვარში საუკეთესოს უკლავდნენ თუ საუკეთესო მოკლა ამ გვარში იმ გვარი და საუკეთესო უკლავდნენ სულ სხვა უდარაშავლად მაგრამ დღეს უკვე ეს არა ანუ დღეს არა დღეს უშუალო დამნაშავე უნდა დაისაჯოს დამნაშავეს თუ მოკლა ისაა ხო აი ვინ ბაბუას თუ ყავდა მოკლული ვიღაცა და შვილი შვილს გადავყალ ეს უკვე დღეს არა და ამას ეს უკვე ბორჩი რა თქმა უნდა ეს უკვე პრობლემაა ეს შეიძლება რომ მხარე დაგხვდეთ ამ შემთხვევაში ხარჯიანებათ უარი თქვენ ამ პროცესში მონაწილეობაზე თქვენ რომ მე არ მინდა ეგეთ რამ შეიძლება შეიძლება რა თქმა უნდა შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვეღარ ჩავერენ აღარ არის ერთხელ თუ ამბობს ვარს რომ ну варя ра მაგრამ ჩვენ უკვე თვით რომ ის კაცი თქვაა იმას არა არის ისე რა პრობლემები და არა გამოსასწორი ხართან გამოსაჭენი არ და ვერიგებ შენ ხარ ვერიგებულო ხარ იმიტომ რომ თქვანი ხარ და ამიტომ ნიკო თქვანაც ამდება ის ანუ თქვენ ეხა ელოდებით ოფიციალურ მომართვას უდესიანის მხრიდან ნუ ფლონდო ეს არის ორი უნდა წერილობით და რეკვიზიტი არა ეს ოფიციალური წერილობით არა ჯერე სამურა დამასკვია მოჭკი შვამოვარ. ჯერ შვამოვები უნდა გამოაგზავნოს. შვამოვები საბჭოს უნდა მიმართოს. უხუცეს და საბჭოს უნდა მიმართოს. თემს უნდა მიმართოს, სათემოს უნდა მიმართოს. რომ გავუჩიეთ საქმე. მაგრამ მე არჩევა ჩვენ საყოველთაო არჩევა მოსამართლეების კი არ ხდება. ყოველთვის ახალ საქმეზე, ყოველთვის ახალ საქმეზე თვითონ ისირჩევს, ვინც მოდავია. თვითონ ირჩევენ ამ ფაქტს. ჩემ ხალხში მაგალითად ოთარი ჯაფარი ჯარის სიკვდილზე ის არის ის პულს და მე ერთი ოთარი მეორე შენ მესამე ეს მესამე ოთარი
მე ვირჩევ ამას. დაზარალებული და ასევე დამაკავებთ ამას. ანუ ჩვენ სამართალსო თავიდან ვეთ. ისე ზოგადად ამ საქმესთან დაკავშირებით რას ფიქრობთ თქვენ? Am udesian să zic noi. Mă picrob romea. Alazi naglava udesian să facem da mergoni nu ci. Besoci, mir alazi naglava din bazat. Mă să picrob rom alazi naglava din bazat. Mă de. Grasa rom la paradoxul ajeldes. Sisco salebis. Cesna. Sunt tiga darcina. Prevenția. Adamian ese hari harale kats wer moklavs. Wer moklavda, imto isado ro mas gadaugtidian. Aushiro, itro is amaze pasqs agedda sisqlis. Dalian didi prevensia iqo es. Sheleba adamians adamani mosaklavi khonoda martla, magram imdes da fikreboda es, ra moqoboda amas, mer ro verabedavda amas da. Amito upro metad es klubebi aghelbis niadagze da ai mapekshi khdeboda, to ros adamiani გარდა იმისა, რომ სისხლს იღებდა, ყოველთვის ფიქრობდა რა აკასაკეთებელი და ეს ძალიან დიდი პრევენცია იყო სხვათა შორის იმისა, რომ კოლომები ნაკლები ყოფილიყო.